ეს სელეროს გუნდია. ისინი მხოლოდ 15 წლისები არიან. დღეს მე შევეცდები, რომ დავამარცხო თითოეული მათგანი მათსავე პოზიციაზე. დღეს მოვაწყობთ ოთხ სხვადასხვა ჩელენჯს, სადაც მე, რაბანა შევეჯიბრები ოთხ სხვადასხვა პოზიციაზე მყოფ ფეხბურთელს. დაცვა, იმპროვიზაცია, შეტევა, კარში დგომა. ვნახოთ როგორ გამკლავდებიან კლუბ სელეროს 15 წლამდელთა გამორჩეული ფეხბურთელები. მოგეხსენება ცოტა ქარი არის, თუმცა ეს უბრალოდ ქარი არ არის. ეს ის ქარიშხალია, რომელიც ამ ბიჭებს დაატლებათ ჩემი სახით. პირველი ჩელენჯი იქნება დაცვა. გავტესტავ თუ რამდენად შემიძლია მოწინააღმდეგისგან შეტევის დაცვა და ამაში შევეჯიბრები ილოს. კარგი. ოპა! დავაი, დავაი, მეორე მცდელობა, კი. აბა. მეკარე! აბა რა, კარგია. ბრავო! ოპა, ოპა! გაიტანე რა! აბა რა, აი ეგრე ჯიგარი ხარ. პრემიები იქნება, კარგი ბიჭი ხარ. მეორე მცდელობა. დავაი არჩ. მეკარე. ე, რა საქმე? აბა რა, აბა რა. ეზიტო. ჩემთან იგივე კი არ უნდა გააკეთო ხა რაც ამას უგონი. ბიძი, მე რო ვთამაშოდი თქვენ ვაფშე. სად იყავით? ყურადღებით რეზი იცოდე. წეღან იმას რომ დაზოგე, ჩემთან ნუ გაიგიჟებ თავს. ილია, არ გინდა რომ ასწავლო როგორ დაუდგე დაცვაში? კაროჩე, თუ გინდა რომ იქით გაუშვა, ესე დაუდგე. თუ გინდა რომ აქეთ წამოვიდეს, ესე დაუდგე. თაცია ხარ ჩემო ძმაო? არა, არა, მარჯვენა არის და ჯობია რომ იქით გაუშვა. მოდი. ხო, ეგრე. შეგიტანს. მეკარე! აბა რა, აბა რა. ჯიგარი ხარ. ყაიმია მე და შეშორს. ეხა თუ ერთი მაინც. შეუგდე ორივე ბიჭო. ნაჩი მიყურე თვალებში. ხო, Look at me. როგორც მოვილაპარაკე. Look at me, I'm the captain now. დავაი. დაიღეს. ბრავო არჩვა. ე, აიღე ბიჭო! აიღე! ამას ჩემ ბავშვობაში მაწონზე გასვლას ვეძახდით. თქვენთან როგორ აეხა? ეხაც იგივენაირ. ანუ შენ ამხელა კაცს მეუბნები რომ მაწონზე გამიში? მაგას მეუბნები ეხა შენ? არანაირ. მართლა ეხა. კარგი ხო. დავაი არჩვა. ბრავო. ბრავო. არა, მაინც კაია რა. მეორე ჩელენჯი იმპროვიზაციაა, სადაც გავტესტავთ ჩვენ სქილებს დროსთან მიმართებაში. ვინც უფრო მალე იზამს მას, ერთი ქულა დაეწერება. გოლის გატანის შემთხვევაში კი ეს ქულა გაუორმაგდება. 2 3. ყოჩაღ მეკარე. ეს იყო 7 წამი რა, ზუსტად. 2 3. ოპა, კარგი ბიჭი ხარ მეკარე. ეს 6 და 90 იყო. 2 3. კარგად ძვრება ძალიან. არა. ეხა თუ მე სამივეჯერ მეც იგივე მომივიდა, რომ გოლი ვერ გავიტანე, თუ ნაკლები დრო არ დავაფიქსირე, მე ვაგებ ამ ჩელენჯს. 2 3. ოი! აცდა. ბრავო რეზო. 6 და 90. ვახ, არა რა, ჩაეგდე შეჩემა კარში. ვის ეჯიბრები და ეტოლები? 2 3. ოიმე! არა უშავს, არა უშავს. ბრავო. შენ ბიჭები გდახავთ. 1 2 3. კარგია. მეგობრებო ეს ტრიუკი შემოგთავაზეთ უბრალოდ ცირკიდან რო დამირეკოთ. არა, გაიღო. ეს ჩელენჯი მომიგე. შენი გუნდელის ის აიღე რა. რა აიღე არ ვიცი მაგრამ. შემდეგი ჩელენჯი კი უკვე შეტევაა. ვნახოთ როგორ შევძლებ თავდამსხმელის პოზიციაზე საკუთარი თავის გამოცდას და შემიძლია თუ არა წინ თამაში გარდა მეკარის პოზიციისა, რომელიც რომ ვთანხმდებით არც მან შემიძლია. აბა აბა ილო შენი იმედი მაქვს ილო! კარგი ბიჭი ხარ ყოჩაღ. ყოჩაღ. ჯიგარი ხარ. აბა რა. შენ რაღაცა არ ცდილობ თითქოს ეგრე მგონია რა და. ეხა. მართლა არაფერს გიზავ იმის მერე და იქენი მიდი რა. აბა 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 რეზი ყურადღებით. მოვიდა ბებერიზლე, მე მარტო კარში თამაში კი არ შემიძლია მეგობრებო. რომელიც რომ ვთანხმდებით არც მან შემიძლია. კარგი. სწრაფია ხო ის? სწრაფი ვარ? სწრაფი ვარ, ძალიან სწრაფი ვარ მართლა. გუნდში ვერავინ ვერ მასწრებდა. შაურმის ჭამაში ოღონდ. მიდი აბა. მეორეც რა იმ. ოი. უა! გამო, გამო. რეზო. ბრავო! აუ რა მაგარი ფიტი გავაკეთე არა და. ვაფშე არ ველოდი. ჩემი რა ეგ როგორ არ გამოვიდა? საავე. კაი ბიჭი ხარ ძმაო. გაიხარე. რა ეხა ერთადერთი შანსი მაქვს რომ გავათანაბრო თქვენ გუნდს, რომ მეკარეს მოუგო. ბოლო კი მეკარის ჩელენჯია. თითოეული ფეხბურთელი დაგვირტყავს ორჯერ და ვისაც მეტი სეივი ექნება, ის იქნება გამარჯვებული. დღესდღეისობით და ამ მომენტის გათვალისწინებით პროდიუსერი მეუბნება რომ ვაგებ. თუმცა მთავარი არ არის რომ ბრძოლა წააგო. ომი არ უნდა წააგო. მე კიდევ რეზის კაკუ მე აქ ჩემი კაკუ დასაბამი ისური წამოვიღე, რომლითაც ქიქოფი მაქვს მოგებული, რომლითაც არც ერთი გოლი არ გამიშვია ოთხი უძლიერესი ნაკრების წინააღმდეგ, რომელიც რომ ჩამოვიყვანეთ და დავხდით და როგორც ადრესი იყო ისე იმას. ბრაბ-ბრაბ. ეს არის ჩემი ნიკნეიმი, რომელმაც აიღო ყველაფერი, გააღწია აბსოლუტურად ყველანაირ კედელს, ღობეს, აბსოლუტურად ყველაფერს გადაახტა. ბოლოს რა მივიღეთ? არც არაფერი ისევ ისეთი და ხარ. დავაი მაშინ. რომელი იწყებთ? მოდი. დაიწყე. დაღლილი კაცი ვარ, უფროსი კაცი ვარ, როგორ მექცევი, არ გწხვენია? აა, კი გწხვენია, მიდი დადექ მე. წამ. შეიდანი, მოდი ერთამდე. ერთამდე? კი. ჯ ი რ ნი. რა თქმა უნდა, მოვიგე მეგობრებო, აბსოლუტურად არანაირ გადახვევას ეს არ საჭიროებს და მე მგონი რომ ყველა მეთანხმება და იცი ჩემი კეთილსინდისიერება და ადამიანობა მართლაც რომ. აბა, გაის. შენია! ოიმე! ბრავო! ოიმე, კარგი ბიჭი ხარ. დავაი. გაისწორე? კარგი ხარ მეკარე, ყოჩაღ. ორიდან ერთი გასული გაქვს, რეზი. ოი, ოიმე, რა კარგი იყო, ბიჭო. რა კარგი იყო. გაისწორე? ორივე გაიტანე? კი. საულ რეზი ძმაო, რავი. სახლში რას ჭამ ხოლმე, რომ აი ჩემ მაყურებელს რო გაუზიარო მართლა. აი ეს ძალა და ის რო გაქვს რა. რას ჭამ ხოლმე? რა. კარგი. კარგია. ცოტა მოიხოდე, ე, დავაი, დავაი. რეზო, შენები იძახიან მაგას მართლა. რაღაცა უნდა. არა მაგარი. ვიცი რომ დავაი, ერთი, დავაი. დავაი. ვაიმე! ბრავო! საღოლ ძმაო, მართლა. პროსტა ჩემთან არ გაბედო ეგეთების დარტყმა, თორე მალა სხვანაირად დავი, აი ბიჭები მელოდებიან და დაგელაპარაკებიან, იცოდე. ბრავო! კაი ნახტომი იყო. ბრავო, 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 ბრავო. მოდი, მოდი. ვაცდი ხვდები ბავშვებს რომ ამათია მომავალი რა. ამა თუ არ გაუხარე ეს გული ეხა ამა მოვიდნენ, აუ რაბანაც გოლს გაუტათო, ეხა წავლენ სიხარულით მოკვდებიან, გაიგე და მე მირჩევნია რომ ესენი სიხარულზე გასკდნენ, იღეგრძელონ, რა ვიცი, ყველაფერი გააკეთონ. მე ჩემს გასაკეთებელს ბოლოს გავაკეთებ. ვაიმე! გაქოლდა რა ბანო. ბიჭებო, სახლში მეძახიან ბურთი მიღავ და თქვენ გააგრძელეთ აბა თამაში, რა იცი. რეზი იგებს შენ ძმას. ხო, მოდი დავა. დავაი, აგდებ. ვა, ძალიან შე. ბრავო, ბრავო. თუ გინდა გავ. არ ჩვა ერთი ძმენა და სულ. ორივე შეუგდე. აი ეხა შანსი მაქვს რომ მოვიგო, იცით? ეხა შენ თუ გოლი არ გაიტანე, ან ფრე დასრულდება მოკლედ, ან არ ვიცი, რეზი განაწყენებული წავა. დავაი არჩო. აბა რა! რეზი ის ფული რო ჩამერიცხო მერე რა, სპეციალურად დავამთავრე ფრე, რა გავაკეთო. დასრულდა ჩვენი ვიდეო. ბიჭებს მადლობა, ადმინისტრაციას მადლობა, ვინც დაგვითმო ეს სტადიონი და ვინც მოაგვარა ეს ყველაფერი. და აბა ბიჭებო, წარმატებას გისურვებთ თქვენ საქმეში. ასევე. დიდი ბიჭები რო გაიზრდებით და არა მარტო დიდი ბიჭები, ნაკრებებში ხა მართლა ცოტა ისეთ დონეზე რო კი რაბანა არ დავიწყოთ რაღაცა. ერთი 20 ლარი ჩამირიცხეთ ხოლმე. აქვე შეგახსენებთ, რომ ჩემი ახლის მეგობარი კომპანია, რომელიც ძალიან დიდი ხანია უკვე გვერდში მიდგას, არის ეტატა სპორტი. ჩემი პრომო კოდით 30%-იანი ფასდაკლებით შეგიძლიათ ისარგებლოთ, თუ ისედაც სარგებლობთ, ნებისმიერ თვეს შეგიძლიათ გაანახლოთ ჩემი პრომო კოდი და 30%-იანი ფასდაკლება გექნება, თქვენ საყვარელ სპორტს შეგიძლიათ უყუროთ ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილას, ან ნებისმიერ ადგილას არა, მაგრამ ნებისმიერ დროს, პრინციპში. აბა თქვენ იცით წარმატებები. ჯიგრები ხართ ბიჭებო. აბა რატომ მეცინი? გაგეცინოს დაიკიდე კაცო, უნდა გაგე ჩემ დანახვაზე, აბა თუ გიიტირე კარგად ყოფილა შენი საქმე. 3. მოიცა არ ვიყავი ბზა. 3. მოდი, შემოლაგდით ბიჭებო და იცოდეთ რომ ადამიანები ერთმანეთს ათბობენ და ის ადამიანური ორგანიზმი რაც გამოყოფს ის სიმხოროლა ძალიან საჭიროა ერთმანეთისთვის. გაიხარეთ. აუ მოვიდა კი. რა გინდათ? ხო, რა ხდება? მოდი, როგორ არ მოდი, აბა რა გვინდა, რას ეტყვით მაყურებელს? გამოიწერეთ რაბანას სახლი და გილოცავ ახალ მანქანას. ვა, ჯიგარი ხარ. ჩვენ სახელზე ჩააჭირეთ. ჩემ მაგარ ჩავაჭერ, თქვენთან ერთად ჩავაჭერ მე. აბა ჰე, კარგად იყავით, გაიხარეთ. მინი, ხო, მინი, აი, ჩემი რა გავაყე. გამოიწერეთ რაბანა იმენა.